საქართველოს თავრობა აგეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ სრულ პედაგოგებს გაეზრდოს ხელფასი, მაგრამ ეს არის პირდაპირ დაკავშირებული და დაუყოვნებლივი მასწავლებლების კვალიფიკაციის ამაღლებაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის ნებაყოფლობითი გამოცდა და წარმატების შემთხვევაში ყველა მასწავლებელს ეს დანამატი, რომელიც უკვე 65-დოლარიანი გაიზრდება 200 ლარამდე, საუკეთესო არანჯირებული სიით თუ დისციპლინაში პედაგოგებს ხელფასი იქნება 1000 ლარი. გარდა ამისა, 160 ლარი მენტორ მასწავლებლის დანამატი და მხოლოდ სერტიფიცირებულ მასწავლებელს შეუძლია რომ იმუშაოს მენტორ მასწავლებლად. თვითონ ინგლისური ენის და კომპიუტერის ცოდნა არ ნიშნავს, რომ პედაგოგი არის მაღალი კვალიფიკაციის, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ პედაგოგს აქვს შესაძლებლობა მოახდინოს თვითდანათლება, ინსტიტუტის თვითდანათლებაზე და ეთვის ეს ყველაზე თანამედროვე მეთოდოლოგიები, რომელიც არსებობს ოფლიაში. ეს გამოცდა ეხება სერტიფიცირებულ მასწავლებლებს, ანუ იმ პედაგოგებს, რომლებმაც მიიღეს 2010 წელს სასერტიფიკაციო გამოცდებში მონაწილეობა და წარმატებით ჩააბარეს ორივე გამოცდა, აქ არის ცალკე გამოცდა კომპიუტერში და ცალკე ინგლისური ენის ფლობაში, ეს ინტეგრირებულია ერთ გამოცდაში და საინტერესოა თვალსაზრისით, რომ ამ წელს რამდენად შეუძლია მასწავლებელს ინტერნეტში მოიძიოს მისთვის საჭირო ინფორმაცია. ამოწმებს ასევე წაკითხულის გააზრების უნარს ინგლისურის ენით, ინგლისურ ენას გულისხმობ და მესამე დავალება გახლავთ მარტივი პრეზენტაციის აგება.